წინასაარჩევნო შეხვედრებს განაგრძობენ ქრისტიან დემოკრატების მოძრაობის ლიდერები. დღეს ვარკეთილში მივიდნენ და კოოპერატიული ბინათმშენებლობის შედეგად დაზარალებული ოჯახის პრეტენზიები მოისმინეს. ასეთი ოჯახების დახმარების გეგმა თარგამაძის გუნდს საარჩევნო პროგრამაში აქვს გაწერილი. მაგდანიკაშულმა დაზარალებული ბესო საღარაძის ოჯახის წევრებს პუნქტობრივად გააცნო, თუ რა სახის დახმარებას აღმოუჩენენ ქრისტიან დემოკრატები გამარჯვების შემთხვევაში ბინათმშენებლობის შედეგად დაზარალებულ ადამიანებს. Ресаубрет проблемазе, რომელიც აერთიანებს ათასობით ოჯახს, 5000-მდე ოჯახს დედაქალაქში, კოოპერატიული ბინათმშენებლობით დაზარალებულ ოჯახებს და ამ ოჯახებს უნდა იცოდნენ, რომ ქრისტიან დემოკრატები ვართ ერთადერთი პარტია, რომელიც ძალიან თანმიმდევრულად მუდმივად საუბრობთ ყველა ტრიბუნიდან მათ პრობლემაზე. ჩვენ ვართ ის პარტია, რომელიც სამართლებრივ დავაში შევიდა ხელისუფლებასთან, რათა მივახციოთ იმას, რომ შემუშავდეს წესი, როგორ უნდა დაკმაყოფილდნენ ეს ოჯახები. ჩემი ზაზაგაბუნიას კწანიში არჩევის შემთხვევაში კწანისელებს ექნება დიაფი და ტარიფები კომუნალურ გადასახადებზე. ჩემი არჩევის შემთხვევაში ყველა კწანისელს, ბავშვებს 0-18 წლამდე, ყველა პენსიონერს, ყველა უმუშევარს, ყველა ვეტერანს და შეზღუდული შეზღუდვის მქონე პირს ექნება უკვე ხელმისაწვდომი ჯანდაცვა. ჩემი არჩევის შემთხვევაში კწანიში დასრულდება ავარიული სახლების და სანიღრო ქსელების პრობლემა.